poquito más que solo puedas. Las tropas de un greve se guardan su geneve. Ertan tuve tuet, rom kuchir de basahli, rom el shits, aravin chaket auskars. Kuchir de ba ezo, ertan rom vigot, da kucha rom el zets aravin kalaus. Vipounit imas, rasat ertan tuve zemtit, chueni sit huevi orger orzgaus. Quaxo de schuelas rom ertel movedit, verbo a vez repter tu manes caos. Me peta xigan si un juez vit etems alu arculia las atzagastem xeniera zara tacarabulia. Ცხოვრება გრძელდება, თქმა არ ჭირდება, ყველამ ვიცით, რომ ბოლო აქვს წამს. ჩვენ დავიჯერეთ ის, რასაც ვამბობთ და გვინდა, რომ მოუყვეთ სხვას. სიმღერა მთავრდება, არ მთავრდება გრძნობა, სიმღერა აგურს გალს. ყველამ თუ იმღერა ერთი სიმღერა, ცავს კიდევ ერთხელ და ღმერთმა ქნას, რომ საუკუნეების განმავლობაში დამოუკიდებლობა თავიდან მოსაპოვებელი არ გქონოდეს. ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ და რა ვიცი, ერთად ვიყოთ და ვიყოთ მაგრად. გაიხარეთ, გილოცავთ კიდევ ერთხელ.
გარჯობა აფხაზეთის ლურჯონ თებოთეთრო სანატორია მომენადრამზე სინათლის თემი მომენადრაზვა რომელიც ცელია მომაგებეშე იგივე პალმა საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი.